ტურისტული ემბარგოს შემდეგ რუსეთის ფედერაციის მომხმარებელთა უფლებების დაცვის ზედამხედველმა უწყებამ ქართული ღვინის წინააღმდეგ განცხადებების გაკეთება უკვე დაიწყო. რუსეთში ამბობენ, რომ საქართველოდან იმპორტირებული ღვინის და სხვა ალკჰოლური სასმელების ხარისხი წლიდან წლამდე უარესდება, რის გამოც ისინი იძულებულები არიან ქართულ პროდუქციაზე კონტროლი გააძლიერონ. ნიშნავს თუ არა ეს განცხადება რუსეთის მხრიდან მოსალოდნელ ემბარგოს. ამ თემით უნდა გავაგრძელოთ სტუდიაში საუბარი და თათია ჩაფიჩაძე გვერდება უკვე სტუმრებთან ერთად. თათია, დილამშვიდობის და მივესალმები შენ სტუმრებს. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ დიახმედრეს სტუმრებთან საუბარს გავაგრძელებთ. გეტყვით, რომ ამავე უწყების ცნობით 2014 წლიდან 2018 წლამდე იმ ალკოჰოლური პროდუქციის რაოდენობა, რომელიც არ შეესაბამებოდა აუცილებელ მოთხოვნებს და ქვეყანაში არ შეუშვეს, თითქმის 3-ჯერ 2.9-ჯერ გაიზარდა, ხოლო 2018 წელს 8 ქართული მწარმოებლის 203.000 ლიტრამდე ღვინის იმპორტი საერთოდ აიკრძალა. მათ შორის არიან ბადაგონი 1882, ბოლერო და კომპანია, კახეთის ტრადიციული მეღვინეობა, ასევე ბადაგონი, ქართული ღვინის სახლი, ქართული ღვინო, ქართული ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების კომპანია და შეპესე ბატონო. ეს განცხადება შესაძლოა აღქმული იყოს როგორც პირველი ნაბიჯი მოსალოდნელ ემბარგოზე, მით უფრო იმ ფონზე, როდესაც ქართული პროდუქციის ბოიკოტირების შესახებ მოწოდებით რამდენიმე დღის წინ რუსეთის დუმის დეპუტატები უკვე გამოვიდნენ. სცენარი ფაქტობრივად იგივეა, რაც 2006 წელს იყო საქართველოზე განრისხება ვლადიმერ პუტინმა. მაშინაც ფრენების შეზღუდვით დაიწყო, შემდგომ იყო ემბარგო ღვინოზე, ბორჯომზე და ბოლოს უკვე სოფლის მეურნეობის სხვა პროდუქციებზეც. 2006 წლის რუსეთის ემბარგო 51% შემცირებული საექსპორტო მაჩვენებლით ყველაზე მძაფრად მაშინ ღვინის ბიზნესი აისახა, როცა ის 2-ჯერ შემცირდა და 41 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. თუმცა კიდევ უფრო რთული 2007 წელი აღმოჩნდა, როდესაც ვერ მოხერხდა ახალი ბაზრების ათვისება და ჯამში საექსპორტო მაჩვენებლის კიდევ 30% შემცირება გამოიწვია. შედეგად 2007 წელს მთლიან ექსპორტში ღვინის წილი 2.4%-მდე იკლო, ასე ვთქვათ, და მხოლოდ 2.4%-ით განისაზღვრა. არსებული მდგომარეობა ფაქტობრივად არ შეცვლილა 2012 წლის ბოლომდე, მიუხედავად იმისა, რომ რაოდენობრივი თვალსაზრისით ღვინის ექსპორტი პოზიციური დინამიკით ხასიათდებოდა, მისი ხვედრითი წილი მოცემული ინტერვალში მთლიან ექსპორტში საშუალოდ 2.6% იყო. 2013 წელს 7 წლიანი პაუზის შემდგომ რუსული ბაზარი ქართული ღვინისთვის კვლავ ხელმისაწვდომი გახდა. ამან ფაქტობრივად მომენტალურად გამოიწვია ქართული ღვინის ექსპორტის თითქმის 100%-ით ზრდა და 127.850 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა. 2014 წლისთვის ქართული ღვინის ექსპორტი 78%-ით რუსეთის ფედერაციაზე მოდის და ეს ტენდენცია სხვათა შორის გრძელდება დღემდე. ღვინის ეროვნული სააგენტოს ბოლო მონაცემებით იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 39 ქვეყანაში ექსპორტზე სულ 33.6 მილიონი ბოთლი ღვინო გავიდა, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით რაოდენობის მხრივ 6%-ით მეტი, ღირებულებაში კი 16%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. სამწუხაროა, თუმცა ფაქტია, რომ ღვინის ყველაზე მსხვილი საექსპორტო ბაზარი კვლავ რუსეთია და ზრდამ რუსეთის შემთხვევაში ბოლო მონაცემებითაც 5% შეადგინა. ბოთლების ჯამური რაოდენობა კი 21.372.000-ზე მეტი იყო. ანუ მთლიანი ექსპორტის დაახლოებით 70% რუსეთის ბაზარზე მოდის. დანარჩენი 30% კი 38 ქვეყანაზე ნაწილდება. ღვინის ექსპერტი გიორგი სამანიშვილი ამ ეტაპზე ემბარგოს დაწესებას არ პროგნოზირებს. BMG-სთან საუბრისას სამანიშვილი აცხადებს, რომ ასეთ შემთხვევაშიც კი ეს ქართულ კომპანიებს დივერსიფიცირების პროცესში მნიშვნელოვან დახმარებას გაუწევს. განცხადების გამოქვეყნება სავარაუდოდ ამ ბოლო მოვლენებს უკავშირდება, თუმცა კონტროლი ქართულ ღვინოზე გამკაცრებულია ბოლო 2-3 წელია უკვე. არ ამგონია, რომ ემბარგო გამოცხადდეს კიდევ ერთხელ ქართულ ღვინოებზე, ბევრი მიზეზის გამო და მათ შორის იმის გამოც, რომ ქართული ღვინის ძალიან ბევრ კომპანიაში პირდაპირ ანირიბად თუნდაც არის რუსული ინვესტიციები, ან რუსეთში მცხოვრები ბიზნესმენების ინვესტიციები. იმ შემთხვევაშიც კი, რომ ესე ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება რომ მიიღონ, ეს უფრო ჩვენთვის იქნება უფრო გამოწვევა, რომ დავაჩქაროთ ის რეფორმა და უფრო მეტად გავაძლიეროთ ის ქართული დარგი და მოგეთ ისედაც გასავლელი გვაქვს ჩვენ რომ გავიდეთ პოსტსაბჭოთა სივრცედან, ამის დამაჩქარებელი იქნება. ექსპორტი იზრდება ევროკავშირის ქვეყნებშიც და ამერიკაშიც, თუმცა რაოდენობაში ეს ბევრს არაფერს ცვლის. მაგალითად, 126%-ით გაიზარდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, თუმცა ბოთლების ჯამური რაოდენობა მხოლოდ 322.835 იყო. 27%-იანი ზრდა ფიქსირდება ჩინეთში, 18%-იანი კი პოლონეთში. წელს 5 თვეში 46.254 ბოთლი ღვინო გავიდა საფრანგეთში, 131.184 ბოთლი კი ისრაელში. ზრდა ასევე ფიქსირდება ნიდერლანდებში, კანადაში და გერმანიაში.
ინფორმაციისთვის აქვე გეტყვით, რომ დღეისთვის ექსპორტზე 203 კომპანიას გააქვს ღვინო და მათგან რუსეთში 65-ს. მაგალითად, თბილ ღვინომ გუშინ გითხრა, რომ ექსპორტის თითქმის მეოთხედი რუსულ ბაზარზე გადის, ასევე დიდი რაოდენობით გადის შრილოვეთის ბაზარზე ბადაგონის ნაწარმიც. 2006 წლისგან განსხვავებით უნდა ითქვას, რომ 2019 წელს სახელმწიფოს და კერძო სექტორს საკუთარ თავზე აქვს უკვე გამოცდილი რუსეთთან ეკონომიკური ურთიერთობის შედეგები და ამ წარე გაკვეთილის გარდა გვაქვს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მონაპოვარი, რომელსაც ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობა ჰქვია, თუმცა როგორც უკვე მოგიყევით, ღვინის შემთხვევაში უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი მაინც რუსეთია და არა მხოლოდ ღვინის. ჩვენ და სამწუხაროდ უნდა აღვნიშნოთ, რომ 2019 წლის იანვარ-მაისში ექსპორტის მიხედვით საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში პირველ ადგილზე რუსეთია. ჩვენი პროდუქციის თითქმის 15% სწორედ რუსეთში გადის. ნახოთ, როგორ გაგრძელდება რუსეთის რიტორიკა და რა იქნება შემდგომი ნაბიჯები. იქამდე კი მეღვინეებთან ერთად ვაგრძელებთ თემაზე საუბარს. იაგო პიტარიშვილი და ნუსა აბრამიშვილი Schuchmann Wines გენერალური დირექტორი იმყოფებიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმრები. მოდით პირველ რიგში მე ბევრი გამიგრძელდა, ასე ვთქვათ, საუბარი 2006 წლიდან მოყოლებით დღემდე რა ხდებოდა ქართული ღვინის ბაზარზე, რომ გითხრათ თქვენი შეფასებითაც რა ვისწავლეთ 2006 წლის შემდგომ და როგორ განისაზღვრა კონკრეტულად ეს გამოცდილება თქვენს შემდგომ ნაბიჯებში, ასე ვთქვათ, თუმცა დავიწყოთ თქვენთან. მადლობთ. 2006 წელი იყო ის ისტორიული წელი, გარდამტეხი მეღვინეობისთვის, საქართველოს აი უმნიშვნელოვანესი, ძალიან ტრადიციული დარგისთვის, რომელსაც ერქვა ფაქტიურად პირველი ნიშნების დაწყება დივერსიფიკაციის პოლიტიკისა, რომელიც დაწყებული იქნა რასაკვირველია, როგორც კერძო სექტორის მხრიდან, ასევე სახელმწიფოს მხარდაჭერით, იმიტომ რომ გარდაუვალი პროცესია არ თანამშრომლობა ამ მიმართულებით, გამომდინარე იქედან, რომ ეს არის ტრადიციული მეღვინეობა და დარგი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. შესაბამისად, ის რომ რუსეთის ემბარგომ ჩვენ და ამ შემთხვევაში ჩვენზე ვერ ვიტყვი, რომ Schuchmann Wines ჯორჯია მხოლოდ 2009 წლიდან არის ბაზარზე წარმოდგენილი, იმ პერიოდში ჩვენ არ ყოფილვართ, მაგრამ ისტორიული მოვლენები ამას მოწმობს, რომ ეს იყო ძალიან ძიმე პერიოდი სოფლის მეურნეობისთვის, დარგისთვის, არა მხოლოდ მეღვინეებისთვის, არამედ მევენახეებისთვის, გლეხებისთვის ცხადია. მთლიანად კახეთი, რომელსაც აქვს 80%-იანი რესურსი, მთლიანად საქართველოს მეღვინეობის იყო ფაქტიურად ნულთან გასწორებული. მაგრამ რა თქმა უნდა, გადარჩა დარგი, წავიდა წინ განვითარებასთან ერთად და იმ პროცესებთან ერთად, რაც ზოგადად დაიწყო და იმ გლობალიზაციის პროცესის ფარგლებში და ჩვენ რომ წავდექით უკვე სოფლიო ღვინის რუკაზე, მოხდა ეს. მაგრამ ცუდი სტატისტიკა, რაც თქვენ ასევე ახსენეთ, რომ მაინც არის დარგი დამოკიდებული რუსეთზე, ხო? აი აქ არის ძალიან რიგი ბევრი უზუსტობა, კითხვის ნიშანი თუ რატომ არ უნდა იყოს დარგი კონკრეტულად ერთ ბაზარზე დამოკიდებული. ამ შემთხვევაში რუსეთს უფრო ერთ ბაზარზე აქვს საუბარი, იმიტომ რომ ყოველთვის ხდება რისკები, მით უმეტეს ბიზნესში, მით უმეტეს, როდესაც საუბარი არის მსოფლიო ვაჭრობასთან, ასე დავარქმევდი, იმიტომ რომ 80 მილიონი ბოთლის გაყიდვა ექსპორტზე, ესეთი პატარა ქვეყნისთვის, მაშინ როდესაც ასევე რესურსიც მევენახეობის, ხო? არ არის ესეთი ფართობები ზოგადად ამ კულტურის განვითარების, ამიტომ ძალიან დიდია. შესაბამისად, რისკები უნდა იყოს დაზღვეული და ჩვენ შემთხვევაში ჩვენ ვიყავით ერთ-ერთი პირველი კომპანია, რომელმაც 2013 წლიდან დაიწყო საუბრები, რომ რუსეთის ბაზარი არის სარისკო. ჩვენ არ ვეხებთ პოლიტიკას, ჩვენ არ ვერევით განცხადებებში. უბრალოდ აქ საუბარი არის იმაზე, თუ რა დაფიქსირდა სტატისტიკურად. გამოვყოფ ორ უმნიშვნელოვანეს მოვლენას, რომელიც იყო ძალიან ყურადსაღები, როგორც კერძო სექტორისთვის, ასევე სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ ეს ჯაჭვური რეაქციით არის ჩვენს კეთილდღეობაზე დაკავშირებული. პირველი იყო პოლიტიკური რისკი, რომელიც ისტორიულად გრძელდება და მეორე უკვე ეკონომიკური რისკი, რომელიც 3 წლის წინ რუბლის დევალვაციამ გვიჩვენა. არა მხოლოდ რუსეთში, არამედ რუსეთის ფედერაციის კონტროლირებად ქვეყნებშიც გავრცელდა. შესაბამისად, იქ იყო ყაზახეთი, იქ იყო ბელარუსია, ხო? ამიტომ ამას უფრო რეგიონალურ ჭრილში უნდა შევხედოთ და ამიტომაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ეს არ არის ის, რომ პოლიტიკური რაღაცა ნიუანსები. შესაძლებელია ამას მოყვეს უფრო რთული ალღაც, რომელიც არის უშუალოდ ჩვენზე არ არის უბრალოდ დამოკიდებული. ამიტომ ჩვენ შემთხვევაში
ამ შემთხვევაში სიამაყედ შემიძლია ვთქვა, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ კარგია. Schuchmann Wines აქვს მხოლოდ 3%-იანი ექსპორტი რუსეთში. აქვე ვიტყვი, რომ 100%-იანი წინასწარი გადახდის პირობით, რომელიც არც თუ ისე მარტივია. ამიტომ ჩვენი მხრივ რისკები მაქსიმალურად არის დაზღვეული, იმიტომ რომ როდესაც არის რიგი ვალდებულებები აღებული კომპანიაში, ამის გარეშე არ შეიძლება. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ დივერსიფიკაცია სხვა კომპანიებშიც აქტიურად გავრცელდება. ბატონო, თქვენ რამდენიმე დღის წინ მოვლენების კვალდაკვალ გააკეთეთ საკმაოდ საინტერესო განცხადება, რომ ერთდროულად არ გამოვა თავისუფლებაც და რუსეთის ბაზარიც რაღაცა მსგავსი შინაარსი იყო, ეს ორი დღევანდელი მოცემულობით არის შეუთავსებელი. თქვენ შემთხვევაში როგორია თქვენი პოლიტიკა, როგორ განსაზღვროთ იმ რისკებს, რაც არსებობს და რის მიხედვით აკეთებთ, თქვათ, არჩევანს, სად უნდა გახვიდეთ, სად უნდა აწარმოოთ მარკეტინგული აქტივობები, როგორი პოლიტიკა გაქვთ იმ გამოცდილების გათვალისწინებით, რაც არის. რაც შეეხება ჩემ განცხადებას, მე მგონი ეს თვალნათლივია ყველასათვის, იმიტომ რომ როგორც მაგალითად რუსეთიდან სტუმრებს და ტურისტებს არანაირი საფრთხე არ ემუქრება და არავითარ კავშირში არ არის ფრენების შეჩერება, ისე არავითარ კავშირში არ არის, ასე თქვა, ამა თუ იმ პროდუქციის ხარისხი, როდესაც რუსეთის მხრიდან რაიმე სახის ზეწოლაზეა საუბარი, ხო? აქედან გამომდინარე, ჩვენ ბოლო სტუმრობა ამ სტუდიაში ზუსტად ამ საკითხს შევეხეთ და არ მეგონა თუ ესე უცბად გააქტიურდებოდა ეს რუსეთია ყოველთვის შეგვიძლია აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ძალიან ძნელია ზოგადად ბიზნესის დაგეგმა, როდესაც არ იცი მომავალი, ვერ ჩადებ ინვესტიციას, რაიმე გათვლა თუ არ გაქვს და ასე შემდეგ, ხო? შესაბამისად ამ ბაზარზე მთლიანად დიდწილად დამოკიდებულება არჩენს ძალიან დიდ რისკებს და ჩვენ ამას თვალნათლივ მაგალითი იყო 2006 წელი, როდესაც ძალიან ბევრი საწარმო ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდა. მაგრამ ამავე დროს ყველა აღიარებს, რომ ღვინის ხარისხი გაუმჯობესდა და რატომ? იმიტომ რომ мотиваცია გაჩნდა. ძალიან ძნელია ყიდო რამოდენიმე მილიონი ბოთლი და გქონდეს мотиваცია სხვა ბაზრების მოძიების. ხო? გარდა პოლიტიკური რისკებისა, რუსეთის ბაზარს არ ახასიათებს ღვინის ხარისხის გაზრდის мотиваცია. ხო, თუ გადავხედავთ, ძირითადად რა იყიდება ტკბილი ღვინო. რაც სოფლიო ბაზარზე აღიქმება როგორც არა მაღალი ხარისხის ღვინო, ხო? შესაბამისად, როგორც კი დაიკეტა ეს ბაზარი, დაიწყო სექტორმა უფრო ალტერნატიული ბაზრების ძიება და შესაბამისად სხვა ხარისხის ღვინის შეთავაზება მათთვის. რა თქმა უნდა, შემცირდა შემოსავალი, რა თქმა უნდა, ეს ძალიან დაეტყო როგორც სექტორს, ისე ეკონომიკას, მაგრამ სხვა გამოსავალი ჩვენ უბრალოდ არ გვაქვს ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ჩვენზე არ არის ნამდვილად დამოკიდებული, იმიტომ რომ არავითარი კავშირი ამას როგორც არ უნდა მოიქცეს ეს ბიზნესმენი, მას არავინ არ ეკითხება ამას, ეს არის. ამ ეტაპზე როგორი გაქვთ ბატონო იაკო მოლოდინი, თუნდაც ის ფაქტი, რომ 70% ნაწარმისა გადის ისევ რუსეთის ბაზარზე, რას ნიშნავს იმას, რომ თქვა კომპანიები ნაკლებ ეს 70% ნაკლებ დროს და რესურსს ხარჯავს იმისთვის, რომ ახალი ბაზრები აითვისოს, თქვა უფრო მეტი ფული დახარჯოს მარკეტინგში, პოპულარიზაციაში, რა შედეგი შეგვიძლია თქვა რის დასკვნების გამოტანის საშუალებას ეს მდგომარეობა რაც გვაქვს და როგორ უნდა გამოვიდეთ ასე ვთქვათ ამ წრიდან და უფრო მეტად გამთარდეთ ვინაიდან ვიცით რომ ვთქვათ ხვალზე ხდება სხვა რეალობაში გავაგრძელოთ წარმოებათან. ბუნებრივია мотиваცია სჭირდება უფრო რაღაც ასე ვთქვათ მეტი წინ ხედვა და დაგეგმა იმ მაგალითად მივესალმები რაც ახსენა რომ მხოლოდ 3%-ია დამოკიდებული, თუნდაც იყოს 10%, მაგრამ იყოს წინასწარი გადახდით, ხო? რომ დაზღვეული იყოს ეს ყველაფერი. ანუ მე ამას დავარქმევდი, მე რომ მქონდეს მაგალითად დიდი საწარმო და ვყიდიდე რუსეთის ბაზარზე, ხო? ჩავთვლიდი ამ ბაზარს როგორც ბონუსად. რომ მაგალითად სხვა ბაზრებზე მუშაობ, მაგრამ თუ რაღაც ასე ვთქვათ, მცირე შეკვეთა იქნება, როგორც ბონუსის სახით აღვიქვამდი ამას და არა მასზე დამოკიდებულს არ გავხდები ჩვენ საწარმოებს პროდუქციას, იმიტომ რომ მუდმივად შეშის მოლოდინი იქნება, მუდმივად ეს განცდა იქნება. ამავე დროს პოზიტიური მხარეებიც არის. მოდი ესეც ვქოს, რომ ვისაუბროთ პოზიტიურ მხარეებს, რა შეიძლება იყოს და როგორ შეიძლება გაუძლოთ ასე ვთქვათ ამ ყველაფერს და პირიქით ეს გამოვიყენოთ არა ვთქვათ დაქვეითებისკენ, არამედ განვითარებისკენ და უფრო მეტი мотиваციისთვის. ჩვენ როგორც თუმცა მახსენა არა გვაქვს დიდი ქვეყანა და არ შეგვიძლია ესე დიდი რაოდენობით ღვინის წარმოება, როგორც მაგალითად ავსტრალიას ან სხვა ქვეყნებს შეუძლებთ, ხო? შესაბამისად ჩვენ საერთაშორისო ბაზარზე ჩვენ ნიშა უნდა დავიკავოთ არა იაფასიან ღვინის სეგმენტში, არამედ ცოტა უფრო მაღალ სეგმენტში. აქედან გამომდინარე, თუ სტატისტიკასაც შევხედავთ, თუნდაც ამ მასიურ წარმოებაზე როდესაც არის საუბარი, მაგალითად ძალიან კარგად იზრდება ჩინეთის გაყიდვები, ხო, სტატისტიკურად. იზრდება მაგალითად სხვა აღმოსავლეთ ევროპაში, პოლონეთში რამდენიმე მილიონი გახდა უკვე 3 მილიონს შეადგენს თუ არ ვცდები. იაპონია ძალიან კარგი პოტენციალი აქვს,
27% გაიზარდა 2018 წელს, გაყიდვები წინა წელთან შედარებით და ბოლო 5 თვის განმავლობაში კიდევ ერთი ამდენით არის გაზრდილი. და კიდევ უფრო მეტით გაიზრდება, იმიტომ რომ საკმაოდ დიდი ბაზარია, ძალიან კეთილი განწყობილები არიან ჩვენს მიმართ. ხედავთ ბოლო პერიოდში რამდენიმე აქტიური ღონისძიება ჩატარდა ტოკიოში და სხვა ქალაქებში. აი ეს არის მიმართულება. აი ამ მიმართულებით უნდა იმოძრაოს სექტორმა. რამდენად რთულია, აი თქვენ რომ გითხრათ, რამდენად რთულია ევროკავშირის ქვეყნებზე, იგივე ჩინეთში გატანა, იქ თავის დამკვიდრება, რა სირთულეები ახლავს ამ ყველაფერს და თქვენ როგორ ახერხებთ იმას, რომ თქვა წარმატებულად გაიტანოთ? ყველაფერი, ანუ ისტორიულად რო დავიწყოთ, იმიტომ როგორც ვახსენე, ეს არის ტრადიციული მიმართულება, ქვეყნის უმთავრესი პრიორიტეტი, ასევე ღვინის წარმოება, მევენახეობა და აქვე ასევე ღვინის ტურიზმი, ყველაფერი ღვინოსთან დაკავშირებული. შესაბამისად მარტო დარგი ამ ხრივ ყოველთვის საჭიროებდა დახმარებას. დახმარება იყო რამოდენიმე მხრივი. ეს იყო პირველი სუბსიდირება, მეორე პრომოუშენი, ეგრეთ წოდებული აქტივობები საერთაშორისო არენაზე, გამოფენებში მონაწილეობა, როგორც იაკო ახსენა, ეს ბოლო მოვლენა იყო ძალიან კარგი. ტოკიოში ეს იყო ქართული დღეები ფაქტიურად, სადაც არა მხოლოდ ქართული ღვინო იყო წარმოჩენილი, არამედ ქართული ღვინო კულტურა, გასტრონომია, ყველაფერი ერთად კომპლექსურად, იცით? იმიტომ რომ პროდუქტი შეიფუთა აბსოლუტურად თავმად შემიძლია ამის თქმა. პროდუქტი არის მზად იმისათვის და უკვე გატანილი, უბრალოდ ეს გრძელვადიანი პროცესი, ამიტომ ესე ჩქარა ჩვენ ისეთ ეფექტებს ვერ მივიღებთ, როგორიც გვინდა რომ ვიხილოთ, ა? ანუ დამატებით გჭირდებათ სახელმწიფოსგან კიდევ უფრო მეტი პრომოუშენი. არა, დამატებიც არ არის, აქ საუბარი არის კომპლექსურ მიდგომაზე, რომელიც ფაქტიურად განხორციელებულია, საუბარი არის პროდუქტის შექმნაზე, იმიჯის შექმნაზე, როგორც საქართველოს ღვინის სამშობლოა და იმიჯის შექმნაზე, როგორც საქართველოს როგორც 8000 წლიანი ღვინის დაყენების ტრადიცია. შესაბამისად, ეს გრძელდება. ეს არ არის 1 და 2 დღის ნაბიჯები, ეს არის გრძელვადიანი პროცესი და რიგი მოვლენები, რომელიც ჩვენ დავსახეთ კერძო სექტორ სახელმწიფოსთან ერთად, პრომოუშენი, პოპულარიზაცია და აქვე ვახსენებ იმას, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო ასევე ის პოლიტიკური სავაჭრო ურთიერთობები, როგორც ჩამოყალიბდა ჩინეთთან, გულისხმობ თავისუფალ ვაჭრობის ხელშეკრულებას, მანამდე ევროპასთან და ეხლა უკვე ინდოეთთან. შესაბამისად, ჩვენ ძალიან ბევრი, ძალიან კარგი ინფორმაციებიც გვაქვს ამ შემთხვევაში. მე არ მინდა რომ რაღაც პესიმისტური ტალღა იქნეს საზოგადოებაში, რომ რა ეშველება საქართველოს მეღვინეობას, ეს ასე არ არის. მე მინდა გავახსენო მაყურებელიც, კოლეგებიც, რომ მუდმივად ხდება გაფრთხილებები, იცით, ეს ემბარგო სიტყვა, ეს არ არის რაღაცა ესეთი ქვეყნის დასასრული, ხო? ეს არის გაფრთხილება, რაც პოლიტიკური პროცესებია, რომელშიც ჩვენ არ ვერევით. შესაბამისად, დღესდღეობით ქართულ ღვინოს აქვს რესურსი, იმის რომ გასაკვირველია, რიგი უდიდესი ბაზრები, ასევე ამერიკის შეერთებული შტატები, ხო, დაყოფილი რეგიონები, სადაც ძალიან დიდია მოთხოვნაც და ძალიან ბევრს წერენ და საუბრობენ ქართულ ღვინოზე. შესაბამისად, ქართული ღვინო გახდა უკვე მოთხოვნადი პროდუქტი. ამიტომ გამომდინარე ჩვენი რესურსიდან, რომ ქვეყანა პატარაა და მწარმოებლურობა არც თუ ისე დიდი, ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორ გზაზე დგას ამ შემთხვევაში დარგი და რამოდენიმე წელი სჭირდება, რომ ფაქტიურად თუნდაც 3%-მდე დაიყვანოს რუსეთის ბაზარი, მაგრამ დიდი მადლობა. ბატონო, თქვენთან მინდა შემაჯამებლად მოკლედ რომ ვთქვათ, როგორი გაქვთ მოლოდინი, ელოდებით თუ არა დღესდღეობით არის თუ არა იმის რეალური საფრთხე, რომ ემბარგო იყოს და როგორ გვაქვს თუ არა რესურსი და საშუალება, რომ ვებრძოლოთ ამას, გავუმკლავდეთ და უფრო მეტად განვითარდეთ და აღარ ვიყოთ დამოკიდებული იმ შიშებზე, რაც დღესდღეობით შეგვქონდეს. საქმეც მაგაშია, რომ ვერავინ ვერ გამოიცნობს იქნება თუ არა ემბარგო და ზუსტად მთელი საშიშროება არის ზუსტად ეგ, იმიტომ რომ არანაირ ლოგიკას ეგ არ გვემთებარება, ხო? არც ბიზნეს ლოგიკას და არც ურთიერთობას კომპანიებს შორის, ექსპორტიორსა და იმპორტიორს შორის და ეს მხოლოდ აბსოლუტურად სხვა რაღაცაზეა დამოკიდებული. ზუსტად იმიტომ არის რისკი, თუ რამე კანონებში რო ჯდებოდა, შენ დაგეგმო იმ კანონების მიხედვით. და რაც შეეხება სხვა გამოსავალი არის თუ არა, რა თქმა უნდა არის და მე ვფიქრობ, რომ დარგი ვითარდება, მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა დიდწილად მაინც რუსეთის ბაზარზეა დამოკიდებული, ამის გარეშეც განვითარდება, გააგრძელებს განვითარებას. სხვა გამოსავალი არა გვაქვს და თუ ჩვენ გვინდა რომ ერთხელ და სამუდამოდ იყოს მდგრადი ეს დარგი, უნდა იყოს კარგი დასავლურ ბაზრებზე დამკვიდრებული ეს ღვინო, ჩვენი ღვინო და შესაბამისად მე უფრო მარტივი იქნება. ასეთი მუშაობთ იმისთვის, რომ ეს ხარისხი მივიღოთ და მოთხოვნაც გაიზარდოს. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და საინტერესო პასუხებისთვის. იაკო ბიტარიშვილი და ნუცა აბრამაშვილი იყვნენ ჩვენი დღევანდელი საქმიანი დილის სტუმრები.